ჩინეთი, ირანი, ესპანეთი, ამერიკა და ინგლისი. გორის მუნიციპალიტეტში ტურისტების რაოდენობა ყოველწლიურად მატულობს. ტურიზმის განყოფილების ხელმძღვანელი ამბობს, რომ მუნიციპალიტეტში ვიზიტორებისა და ტურისტების გაზრდილი დინამიკა ტურისტულ ობიექტებზე მომსახურების ხარისხის გაზრდას უკავშირდება, რაც მისი განცხადებით ბოლო პერიოდში კიდევ უფრო მეტად თვალსაჩინო ხდება. 1 იანვრიდან 3 ოქტომბრის ჩათვლით რეგიონს 353 000-ზე მეტი ვიზიტორი და ტურისტი ესტუმრა, რაც რობერტ მაღლაკელიძის განცხადებით გასულ წელთან შედარებით მაღალი ციფრია. სააგენტოს წარმომადგენლები იმედს გამოთქვამენ, რომ მომდევნო წლებში ეს ციფრი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება, რადგან ადგილობრივი ხელისუფლება ამ მიმართულებით ბევრ მნიშვნელოვან ნაბიჯს დგამს. 1 იანვრიდან 3 ოქტომბრამდე შემოსულია 353 000 ვიზიტორი და ტურისტი. მათ შორის 268 374 უცხოელია. ესეც საკმაოდ არის გაზრდილი, მინდა გითხრათ. ეს უკვე ამ გაზრდას იწვევს ტურისტულ ობიექტებზე გაწეული მომსახურეობის ხარისხი, რამდენად მაღალია. ჩვენი ორი საინფორმაციო ცენტრი ემსახურება უცხოელ ტურისტებს და ყველა ვიზიტორს სხვათა შორის და მინდა გითხრათ, რომ აი მარტო ჩვენ საინფორმაციო ცენტრში 4000-მდე უცხოელი ტურისტი შემოვიდა. არიან ჩინელები, არიან ირანიდან, ამერიკიდან, ინგლისიდან, მსოფლიოს ყველა კუთხიდან მოდის რაღაც გარკვეული პროცენტებით, ესპანელები, რა ვიცი, უამრავ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელს ნახავთ გორში ჩამოსულს.